მბრუნავი კარის პრობლემა საქართველოში, კანონმდებლობის და აღსრულების ხარვეზები ამ სათაურით პუბლიკაციას საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველო აქვეყნებს მათი შეფასებით საქართველოში პრობლემად რჩება კორუფციის რისკები, რომლებიც ყოფილი თანამდებობის პირების კერძო სექტორში გადანაცვლებას უკავშირდება. ამის მიზეზი ერთის მხრივ შესაბამისი საკანონმდებლო ნორმის ხარვეზები, ხოლო მეორეს მხრივ ამ ნორმის პრაქტიკაში აღსრულების მექანიზმის არარსებობა. ერეკლე ურუშაძე ანტიკორუფციული პროგრამის ხელმძღვანელი გაგვარკვევს დეტალებს. საღამოშვილს ბატონო ერეკლე, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში რომ განმარტოთ, რას ნიშნავს მბრუნავი კარი? მბრუნავი კარის პროცესი, ეს არის ასეთი ტერმინი, რომელიც წარმოიშვა ანტიკორუფციულ კვლევებში და ასევე სხვადასხვა საერთაშორისო ანტიკორუფციულ დოკუმენტებსა და შეთანხმებებში და გულისხმობს პირების ადამიანების გადამოძრაობას საჯარო და კერძო სექტორებს შორის. ცხადია, რომ თავისთავად ეს ასეთი გადანაცვლება, ასეთი მოძრაობა არავითარ დანაშაულს არ წარმოადგენს და ნორმალური პროცესია, მაგრამ არსებობს შემთხვევები, როდესაც შეიძლება საჯარო სექტორიდან კერძო სექტორში და რომელიღაც კონკრეტულ კომპანიაში ადამიანის გადანაცვლებას თან ახლდეს ინტერესთა კონფლიქტისა და კორუფციის რისკი. სწორედ ასეთი შემთხვევების თავიდან აცილებია. სხვა მაგალითად შეგვიძლია ავიღოთ განვითარებულ ქვეყნების და ჩვენთანაც კანონი ითვალისწინებს გარკვეულ მექანიზმებს, რომელიც ადგენს, თქვათ, ნორმებს, რომ ერთ წლის განმავლობაში არ უნდა შეეძლოს თუ კერძო სექტორიდან, საჯარო სექტორიდან უბრალოდ გადავიდა თავის მარეგულირებელში, რომ ეს არეგულირებდა, იქ მუშაობა არ შეუძლია. ანუ ეს საკანონმდებლო ნორმები აცდენილია თუ არა დღევანდელ მოცემულობას თანამედროვე სამყაროსი და თუ არის პრინციპში აღსრულების ხარვეზი და კანონმდებლობაში რაღაცნაირად უკეთვართ თქვენ საქართველოში. ორივე მხრივ პრობლემები გვაქვს. ერთის მხრივ კანონმდებლობა, ანუ კანონმდებლობაში წერია, რომ ყოფილი თანამდებობის პირი თანამდებობის დატოვებიდან 1 წლის განმავლობაში არ შეიძლება გადავიდეს იმ კომპანიაში, რომელსაც სისტემატურად ზედამხედველობდა, ასეთი ტერმინია, თუმცა არ არის კანონში განმარტება თუ რას გულისხმობს ეს სისტემატური ზედამხედველობა. შესაბამისად, სხვადასხვანაირი ინტერპრეტაციის შესაძლებლობა არსებობს. ეს ერთი პრობლემა, რაც შეეხება კანონმდებლობას და მეორე პრობლემა და შეიძლება უფრო სერიოზულიც ის არის, რომ პრაქტიკულად არავითარი მექანიზმი არ არსებობს იმაზე დაკვირვების, იმაზე ზედამხედველობის თუ რამდენად იცავენ ყოფილი თანამდებობის პირები ამ კანონს პრაქტიკაში. ზედამხედველობის ორგანოც არ არსებობს, ხო? კვლევაში ეწერა, რომ ზედამხედველობის ორგანოც არ არის, რომელიც ამ არ არის კანონით განსაზღვრული, ხო. აი კონკრეტული მაგალითების დასახელება თუ შეგვიძლია, აქ არის მოცემული, მაგრამ აი მათი ჩასვლა რომ მოვახდინოთ, რაც შეიძლება რეალურად შეიცავდეს კორუფციის რისკებს, მით უმეტეს არის მაგალითები, რომელიც შეიძლება პირდაპირ კავშირში იყოს, მტკიცებით ფორმაში არ ვამბობთ, მაგრამ ჩვენი კვლევა ამ შემთხვევაში ჩვენი კვლევა ამ შემთხვევაში სისტემურ პრობლემებს უფრო ეხებოდა. მოვიყვანეთ რამდენიმე მაგალითი, რომელიც პრინციპში ახალი მაგალითები არ არის იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენზე ადრე სხვადასხვა ჟურნალისტებმა გაამახვილეს ამაზე ყურადღება. მაგალითად იყო ასეთი შემთხვევები საგზაო დეპარტამენტში, სადაც 3 მაღალი თანამდებობის პირი საგზაო დეპარტამენტიდან გადავიდა იმ კომპანიებში, რომლებიც საგზაო დეპარტამენტის ტენდერებს იგებდნენ. იყო ასეთი შემთხვევები ენერგეტიკის სამინისტროში, თბილისის მერიის შემთხვევა შეიძლება გავიხსენოთ, ესკოს შემთხვევა. მოკლედ სხვადასხვა უწყებებში გვაქვს ასეთი შემთხვევები, რაც ბუნებრივია და არ არის გასაკვირი იმ პირობებში, როდესაც რეალურად ეს რეგულაცია ამჟამად არის მკვდარი და მისი აღსრულება არ ხდება. ბატონო ერეკლე, როგორ უნდა მოხდეს ამ რეგულაციის ეფექტური აღსრულება და ზედამხედველობა, როცა ვსაუბრობთ თქო საჯარო სექტორში გადანაცვლებებზე, გასაგებია, მაგრამ რამდენად რეალურია, რომ საჯაროდან კერძო სექტორში გადანაცვლებული ადამიანების თქო კონტროლის მექანიზმიც იყოს ეფექტური. აი რა რეკომენდაციებს შეიცავს საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს პუბლიკაცია? აქ ორი პრობლემა უნდა გადაიჭრას. კანონში უნდა გაიწეროს კონკრეტულად თუ რა იგულისხმება ამ ზედამხედველობაში, ანუ კონკრეტულად რომელი ტიპის შემთხვევებზე ვრცელდება და არ ვრცელდება კანონი, ეს უნდა დაზუსტდეს, რადგან დღეს გაუგებარია თუ ვიზზე ვრცელდება და ვიზზე არ ვრცელდება, ანუ კანონი უნდა გახდეს მაქსიმალურად მკაფიო და მეორე უნდა განისაზღვროს ინსტიტუტი, რომელიც აიღებს პასუხისმგებლობას, რომ დააკვირდეს იმას, გაუწიოს ზედამხედველობა და მონიტორინგი იმას, თუ რამდენად იცავენ ან არ იცავენ ყოფილი თანამდებობის პირები ამ შეზღუდვას. აი ეს ორი პრინციპში ძალიან მარტივი საკითხი არის გადასაჭრელი. ბატონო ერეკლე, სახელმწიფო საწარმოების მაგალითად არის მოყვანილი ესკოზეა თვალსაჩინო საუბარი. სახელმწიფო საწარმოებში რამდენად არის ეს პრობლემა, საერთოდ ითვალისწინებს თუ არა კანონი ამ ნაწილში კონტროლს? თუნდაც ბუნდოვანი კანონი არ ვრცელდება, თუმცა როგორც ხედავთ, არის რაღაც ხო
კანონი მისი დღევანდელი სახით არ ვრცელდება სახელმწიფო საწარმოებზე. აქაც შეიძლება დაფიქრება და მსჯელობა იმაზე, თუ რა დოზით და რა შემთხვევებში უნდა გავრცელდეს სახელმწიფო საწარმოებზე. ცხადია, ეს მაგალითი გვაჩვენებს, რომ არის შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო საწარმოებში შეიძლება იყოს ასეთი რისკი, თუმცა შეიძლება ყველა სახელმწიფო საწარმოში ასეთი რისკი არ იყოს, ამიტომ ამაზეც მსჯელობა არის საჭირო, თუ როგორ და რა ფორმით და რა შემთხვევებში უნდა გავრცელდეს სახელმწიფო საწარმოებზე, თუმცა ცხადია, რომ პრობლემა აქაც გვაქვს. დიდი მადლობა ერეკლე ურუშაძე იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას საკუთარი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის.